საბრძოლო წვრთნა, რომელიც რეალურ ბრძოლასთან მაქსიმალურად არის დაახლოებული. მასშტაბური საბრძოლო სწავლება ვაზიანში წარმატებით დასრულდა. ვაზიანი 2011-ის დახურვას საქართველოს პრეზიდენტი პატარა ნიკოლოსთან ერთად დაესწრო. სწავლება ვაზიანი 2011 წარმატებით დასრულდა. საქართველოს შეიარაღებული ძალების 678 სამხედრო და 79 ერთეული სამხედრო ტექნიკა ვაზიანის სამხედრო პოლიგონზე სპეციალურად წვრთნებისთვის გამოვიდა. საბრძოლო წვრთნა, რომელიც რეალურ ბრძოლასთან მაქსიმალურად არის მიახლოებული, 4 ეტაპად ხორციელდება და მისი მიზანი თავდაცვითი ბრძოლის გაუმჯობესებაა. სწავლების მნიშვნელოვანი ნაწილი ძალების კომბინირებულ ურთიერთქმედებას, საბრძოლო ძალების მართვისა და კონტროლის გაუმჯობესებას ეთმობა. სასწავლო პროგრამის მოსამზადებელი ეტაპი სამხედროებმა უკვე გაიარეს. მესამე ფაზა კი ბატალიონის საველე ტაქტიკურ წვრთნებს დაეთმო. აქ არის წარმოდგენილი ის ქვედანაყოფები, რომელიც იყო მიზიდული ამ სწავლებაში. ასევე ჩვენ დავანერგეთ ახალი ინოვაცია და წარმოდგენილი ქვედანაყოფები იყვნენ C2PC-ის მეშვეობით გამოჩენილი ელექტრო რუკაზე. ასევე ჩვენ ჰქონდა საშუალება გვენახა მოწინააღმდეგის, ეგრეთ წოდებული მოწინააღმდეგის მოქმედებები და ასევე ჩვენი ქვედანაყოფების მოქმედებები ონლაინ რეჟიმში უპილოტო საფრენი აპარატით. მასშტაბურ წვრთნებში საქართველოს შეიარაღებული ძალების თითქმის ყველა ქვედანაყოფი აქტიურად იყო ჩართული. ვაზიანი 2011-ში მონაწილეობა შეიარაღებული ძალების ავიაციის, ქვეითის, საარტილერიო, საინჟინრო და სატანკო ქვედანაყოფებმა მიიღეს. ერთ-ერთი ჩვეულებრივი სწავლება, უბრალოდ ამ დღესთან დაკავშირებით დაემთხვა, ამიტომ გახდა აღსანიშნავი, რა თქმა უნდა. სწავლება, რომელიც მიახლოებული იყო თავისი შინაარსით, რეალურ საბრძოლო ქვედებებთან, ანუ ის მომიდა, რომ ვარჯიში, რომელიც გავს რეალურად საბრძოლო მოქმედებებს. ჩემი შეფასებით, საკმაოდ ნაულად ჩაატარეს შეიარაღებული ძალების შემოწმება. საწვრთნელი ოპერაციის მიმდინარეობას ვაზიანის სამხედრო ბაზაზე თავდაცვის მინისტრთან და უმცროს შვილთან ერთად დღეს საქართველოს შეიარაღებული ძალების უმაღლესი მთავარსარდალი აკვირდებოდა. მიხეილ სააკაშვილმა სამხედროებს გაწეული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა და წვრთნების დასრულება და ქართული არმიის დღე მიუოცა. საველე წვრთნები საქართველოს შეიარაღებული ძალების 20 წლის იუბილეს სიმბოლურად დაემთხვა. პრეზიდენტმა სამხედროებს მხარდაჭერა გამოუცხადა და აღნიშნა, რომ საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა ყველა გამოწვევას უნდა გაუძლოს. დღეს კიდევ ერთხელ დავწმუნდით, რომ მიუხედავად საქართველოს ტრის ყველანაირი მცდელობისა, წელში გაეტეხა პირველ რიგში ჩვენი შეიარაღებული ძალები, მოეხდინა დემორალიზება ჩვენი საბრძოლო შემადგენლობის, ჩვენი ოფიცრების, ჩვენი ჯარისკაცების, ჩვენი კაპრალების, ჩვენი სერჟანტების. ჩვენ მოახერხეთ არამხოლოდ სულისკვეთების შენარჩუნება და საბრძოლო ფორმის შენარჩუნება, არამედ ბოლო წლებში მოდერნიზაციის შქარი ტემპით გაგრძელება და დაჩქარება. ჩვენ არა გვაქვს ილუზია იმის თაობაზე, თუ ვინ არის ჩვენი მტერი. რა თქმა უნდა, ყველანაირ სწავლებებზე მტერი არის ჰიპოთეტიური, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ვინ არის საქართველოში შემოჭრილი, ვინ აქვს ჩვენი ტერიტორიების ოკუპირებას, ვის აქვს შემდგომი აგრესიული გეგმები საქართველოს მიმართ. მაგრამ თქვენ ისიც კარგად იცით, რომ თქვენ ხართ მთავარი ხაზი საქართველოს დაცვის. რა თქმა უნდა, როცა ქვეყანას პრობლემები აქვს და როცა ქვეყანას უწევენ, ყველა მისი მოქალაქე ხდება ჯარისკაცი, ყველა მისი მოქალაქე ხდება სამშობლოს დამცველი. მაგრამ თქვენ ხართ მთავარი, წინა და გადამწყვეტი ხაზი ჩვენი თავდაცვის, მთავარი გარანტი ჩვენი მომავლის. ამიტომ ჩვენ გავაგრძელებთ შეიარაღებული ძალების ყველანაირ მხარდაჭერას, მაქსიმალურად ეფექტურ მოდერნიზაციას და ჩვენ მივახცევთ იმას, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები გამომდინარე იმ ამოცანებიდან, რომელიც ჩვენ წინაშია, იყოს ძალიან კარგად მომზადებული, იყოს ძალიან კარგად აღჭურვილი და მზად ყველა იმ ამოცანის შესასრულებლად, რომელსაც თითქმის შეუძლებელი ამოცანების შესასრულებლადაც მათ შორის, რომელსაც ჩვენ წინაშე ჩვენი ცხოვრება და ისტორია დასახავს.
მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გითხრათ. ასე გავაგრძელოთ. მე ვიცი რომ ბოლო თვეებში, განსაკუთრებით ბოლო წლებში ძალიან სერიოზული რეფორმები გადადგა კიდევ. მუდმივად ვაძერებ ამას თვალყურს, მუდმივად მუშაობ ამაზე. და რა თქმა უნდა, ყოველი თვე, ყოველი კვირა, ყოველი დღე უნდა იყოს რაღაც სიახლის გაუმჯობესების მომტანი ჩვენი შეარაღებული ძალებისთვის. სწავლების მიმდინარეობას წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობის სამხედრო მოსამსახურეებისგან შექმნილი სპეციალური შემფასებელთა ჯგუფი აკვირდებოდა. ოპერაციის შესახებ ინფორმაცია მთავარსარდლობას სწავლების ჯგუფის ხელმძღვანელმა, ვიცეპოლკოვნიკმა გიორგი კალანდაძემ წარუდგინა. ახალი ინოვაცია შეერებულ ძალებში, სადაც ჩვენ ზუსტად გვაქვს, ესე იგი, წარმოდგენილი სადაც და ჩვენ ქვედანაყოფები და როგორ მოქმედებით. ჩვენ ასევე გვაქვს წარმოდგენილი ურთიერთშეწყვმა, ესე იგი, მეცინავე მეთვალთვალეს და გამოძახება ავიაციის და არტილერიის წინაჯგუფის, რომელიც მოახდენს ოპერაციის თანახმად ოპერაციის რაიონში დესანტირება. საწურთნელი პროგრამის ბოლო ეტაპზე შემფასებელთა ჯგუფი დასკვნით შეფასებას წარმოადგენს. სამხედრო სპეციალისტები მონიტორინგს ბატალიონის ასეულის, ოცეულისა და ათეულის დონეზე განახორციელებს.